ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფლებში სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს სამშენებლო მასალები გადაეცათ. სამშენებლო მასალა დაზარალებულებს გურიის გუბერნატორმა მერაბ ჭანუყვაძემ, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერმა ალექსანდრე სარიშვილმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ბესიკ ტაბიძემ მიუტანეს. როგორც ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერმა აღნიშნა, 271.741 ლარის ღირებულების სამშენებლო მასალებს და თუნუქის სახურავებს ჯამში 64 ოჯახი მიიღებს. ასევე დაიხურება ჯუმრუკვეთის ადმინისტრაციული შენობა და სოფელ შიბათის სამუშო. ხიე ვე დაზიანებული აფერატ მიმართ ვარ გაიცია სახელი მომიყე იხე ჩამოვიდა ბებია მე ლოგიში ვიღა გაჭვირებული ხამი ამძინა ძებია და დღე ჩამძინებია წყრის ნახევარზე მოხდა აი ამბავ ხოდე მეზობლის იგვა ბიჭმა უყურა იმასაც სახდი ეცახე და მოვიდნენ და გამაღვიძენ მე და ვაი მისნა გაღვიძო ნეტა არ გამაღვიძა ბებია ყოფები სოფელ ჩოჩხატში სადაც ადგილობრივ კი ციალა გოგუაძეს გადაეცა სახლის სახურავი 17 ოქტომბერს მომხდარი სტიქიასთან დაკავშირებით დაზარალებულია ოჯახი, მოუტანეთ სახლის სახურავი, არ იქნება ცემენტი გავდა სხვადასხვა სამშენებლო მასალები. მუნიციპალიტეტში ეტაპობრივად მოხდება სამშენებლო მასალების დარიგება, დაახლოებით 78 ოჯახს გაეწევა ეს დახმარება და რა ვიცით, გარდა ამისა კიდე იგეგმება რამოდენიმე ოჯახის დახმარება, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება გაწეული. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები, 17 ოქტომბრის შედეგად დაზარალებულ ჯამში 78 ოჯახს გადაეცემა სხვადასხვა ტიპის საშენი მასალები. ჯამში გამოყოფილია 167.000 ლარი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასევე არა მარტო ლანჩხუთში, ასევე ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ეტაპობრივად გაგრძელდება კონკრეტული ტიპის სამუშაოები.